ისტორია დაწერილია. კვარა და PSG ზედიზედ მეორედ გახდა ჩემპიონთა ლიგის გამარჯვებული. ფინალში ანგარიში ლონდონის არსენალმა გახსნა. PSG-მ კი კვარას მოპოვებული პენალტით გაათანაბრა. შეხვედრის ძირითადი და დამატებითი დრო 1-1 დასრულდა და PSG-მ არსენალი პენალტების სერიაში დაამარცხა. ქუჩა კვარაცხელია გახდა პირველი ქართველი, რომელმაც ჩემპიონთა ლიგის თასი ზედიზედ ორჯერ აღმართა. გიორგი მამარდაშვილს ლივერპულში ახალი მწვრთნელი ეყოლება. მერსისაიდერულმა კლუბმა არნე სლოტი გაათავისუფლა. კლუბის განცხადებით სეზონის შედეგების შეჯამებისა და განხილვის შემდეგ გადაწყდა, რომ ნიდერლანდელი სპეციალისტი კლუბთან აღარ ითანამშრომლებს. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით ლივერპულის ახალი მთავარი მწვრთნელი ანდონი ირალოა გახდება. ზურიკო დავითაშვილი სენტ-ეტიენს ზაფხულში დატოვებს. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით ამის მიზეზი ის არის, რომ კლუბმა ლიგა 1-ში გადასვლა ვერ მოახერხა. გასულ საღამოს სენტ-ეტიენი ნიცასთან ლიგა 1-ში გადასასვლელ პლეი-ოფის მატჩში 4-1 დამარცხდა. შედეგად კი კლუბი ლიგა 2-ში დარჩა. ნიცას კარში ერთადერთი გოლი სწორედ ზურიკო დავითაშვილმა გაიტანა. ისლამ მახაჩევის მენეჯერს სჯერა, რომ ჯასტინ გეიჯი ილია თოფურიას დაამარცხებს. მისი თქმით, გეიჯი იქნება გეიჯი და მთელს მსოფლიოს დააშოკავს. მის განცხადებას